Ukraina Eurokavshirtan savizo rejimis gamartivebas kulav elodeba. Ukraineli diplomatebi Brüsselshi molaparakebebs sistematiurad martaven, tumsa diplomatebis darigiti ukrainelebits miichneved rom Europa mat ughalata. Ukrainashi Eurokavshirtan molaparakebas skeptikurat uqureben. Ჯერ კიდევ გაზაფხულზე ევროკომისიამ პირობა დადო, რომ უკრაინასთან უვიზო მიმოსვლის რეჟიმს შემოიღებდა. Ახლა დეკემბერია, უკრაინელებს კი ევროპაში წასასვლელად კვლავ რთული სავიზო პროცედურების გავლა უხდებათ. ევროჩინოვნიკები აცხადებენ, რომ ბოლო წლებში კიევის მიერ მიღწეული პროგრესით კმაყოფილები არიან, თუმცა ევროპელები საპასუხო დაპირების შესრულებას არ ჩქარობენ. ეს ფაქტი კი უკრაინელების გაღიზიანებას და ევროპელი პოლიტიკოსების განცხადებებისადმი უნდობლობის გაზრდას იწვევს. უკმაყოფილოები არიან ხელისუფლებაშიც. უკრაინის საგარეო საქმეთა ministris moadgile Elena Zerkali ambobs, rom is Eurokavshiris kmedebebit imedgatsruebulia. Ორი კვირის წინ სამიძე ფრანგებიც და გერმანელებიც მეუბნებოდნენ, რომ დადებით პასუხს ვერ მივიღებდით. Მე მათ ვკითხე, თვლიდნენ თუ არა უსამართლოდ, რომ არაერთ სფეროში ისინი ჩვენს დისკრიმინაციას ახდენენ. მაშინ გერმანიის წარმომადგენელმა მითხრა, რომ ცხოვრება საერთოდ უსამართლოა და უკრაინა ამას უნდა შეეგუოს. Summit რომელზეც უკრაინელი ჩინოვნიკი ლაპარაკობს 24 ნოემბერს გაიმართა. Მასზე ევროპის საბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა განაცხადა, რომ უკრაინამ შეთანხმების თავისი ნაწილი შეასრულა და იმედი გამოთქვა, რომ სავიზო რეჟიმი წლის ბოლომდე გაუქმდებოდა. Თუმცა ტუსკის ამ სურვილს მოწინააღმდეგეებიც ჰყავს. ევროჩინოვნიკები მიიჩნევენ, რომ სავიზო რეჟიმის გაუქმება დაუშვებელია, სანამ შეთანხმების შეჩერების მექანიზმებს არ შეიმუშავებენ. კიევში უკმაყოფილების მიუხედავად აღიარებენ, რომ ევროპელთა შიში გამართლებულია. Ukraina migrantă de din Agadis Haru. Europa de ce nu e și niata mea matimismis. Arabii sunt Siria, lider unii lebis istorie al meu ordes. Tum să mea oram hrul amazi arari stapir de da moit cu. Nu, mă buc mene. În polom timp zadar vart. Ce în tanomia, inimit a gortes. Tau da pirul la de Europa cu niște ritu nașe cu net. Corupția da omar scot. Oligar kep sad gili mi ucinat. Holod ami șem de caute bit Europa snațili da Europa să ce nu e agarșe și nimba. Eurocavshirtan uvizo rejimis shemoghebas zarmatebis ganskhovebuli shansebit sakartvelo da Turketits elodebian.